სერი Jeep Cherokee 95 წლიანი. ჩამოვიდა ამერიკიდან. 121 მილი აქვს გარბენი. 4-დან 0 6 ცილინდრიანი ავტომატიკა 95 წელი. სალონი კარგ მდგომარეობაში გასაწმენდია. ცოტა ისე დახეული არ არის, ჭერი არის ჩამოწეული, ეს გასაკეთებელია. აქაც უკანაც მტვრიანია, აქ იმწვენ დაჭირებათ, რომ ისე დახეული არაფერი არ არის. ყველაფერი თავის ადგილას არის. აქ ეს უკვე აქაც ჭუჭყიანია, გასაწმენდი, კონდიციონერიანი, მუშაობს კონდიციონერი, კარგად უბერავს. კრუიზ კონტროლიც აღმოაჩნდა. იგრევე იქოქება. შეეცვალა აკუმულატორი, იმიტომ რომ გაფუჭებული ქონდა, დინამოს ღვედი შეეცვალა და დინამო იყო გაჭედილი რომ ჩამოვიდა და შევუცვალეთ. იგრივე იქოქება, მშვენივრად მუშაობს. პრობლემა აქვს ჟანგებთან. ძირი აქვს ძალიან დაჟანგული და სწორედ ეს არის მიზეზი ამის გასხვისების. ნუ რეალურად ვისაც თვითონ ეხერხება ამაზე მუშაობა, ან ყავს ესეთი ხელოსანი, რომელიც აზრიან ფასად გაუკეთებს, მათთვის უნდა იყოს ეს ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ტექნიკურად გამართულია. აქვს კრაისლერის უკანა ხიდი, რომელიც როგორ გაირკვა ფასობს, იმიტომ რომ უფრო გამძლე და ძლიერია. დაბალი გარბენი და იქ კაპოტშიც რო ჩავხედეთ, შეცვლილი ქონია ჰიდრომუფტა, რადიატორები, ეს წყლის სისტემა განახლებული ჩამოყვა, როგორც ჩამოვიდა. და რავი, არ არის ავარიები. დონაციის მუხლით იყო იმაზე, აუქციონზე. ერთი პატრონი ყავდა და გამომდინარე ხა ვიზუალიდანაც და საღებავი კარგ მდგომარეობაშია, არ არის გახუნებული. და ვიზუალიდან გამომდინარე უფრო უძე სავარაუდოდ საერთოდ არც ერთხელ გადასული არ არის ამის პატრონი. უფრო ამ თოვლისგან და მარილისგან არის ძირი დაზიანებული და დაჟანგული.